პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების გაუმჯობესებისა და განხორციელების მიზნით უცხოეთში აპრობირებული და დანერგილი უახლესი აგროტექნოლოგიური მეთოდების ადგილზე გაცნობა. უთაში წერეთლის უნივერსიტეტში აღნიშნული პროექტის ფარგლებში შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართა. პროექტის ხელმძღვანელებმა დაინტერესებულ პირებს მათ მიერ განხორციელებული აქტივობების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. პროექტი აზერბაიჯანში საინფორმაციო ვიზიტს მოიცავდა, რომლის ფარგლებშიც აგაგი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის აგრარული ფაკულტეტის სუბტროპიკული დეპარტამენტის აკადემიური პერსონალი ხუთი დღით აზერბაიჯანის სახელმწიფო აგრარულ უნივერსიტეტს სტუმრობდა. უზრუნველყოფილი ყოველ მხრივ, კარგი მატერიალური ტექნიკური ბაზა გააჩნია, იქ შეიძლებოდა რაღაცის ნახვა, რაც ჩვენს პირობებში ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ გაგვაჩნია. აი ახლა ძალიან კარგად არის ატყობილი სწავლების პროცესი. შემდეგ კარგად არის აღჭურვილი ყველა ლაბორატორია. საერთოდ მთავრობა აქცევს ამას ყურადღებას პრეზიდენტის უშუალო მითითებით. არის ყველაფერი შექმნილი იმისათვის, რომ კარგი სპეციალისტები გამოვიდნენ. პროექტი ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში გამოცხადებული საგრანტო კონკურსის ფარგლებში დაფინანსდა. კონკურსი იმ უკვე მიმდინარე პროექტის ფარგლებში გამოცხადდა, რომელსაც აგრარული ფაკულტეტის დეკანის გმით ისინი NGO-სთან ერთად უკვე თითქმის ორი წელია რაც ახორციელებენ. პროექტი აგრარული პროფესიული განათლების მხარდაჭერასა და განვითარებას ისახავს მიზნად. ეს პროექტი უკვე ორ წელია გრძელდება. პროექტის ფარგლებში საკმაოდ ბევრი ღონისძიება განხორციელდა თვითონ უნივერსიტეტშიც და უნივერსიტეტის ფარგლებს გარეთ. ეს იყო სასწავლო ტურები, ეს იყო კონფერენციები, ეს იყო სხვადასხვა გამოფენებზე ვიზიტები. მას ხელმძღვანელობს ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში, პინი, და მისი დაფინანსებით მიმდინარეობს.